აბა ვნახოთ სურვილები. პირველი, მეორე, მესამე. პირველი, მეორე, მესამე. პირველიდან იპოვით გამოსავალს. კი, გამოსავალს იპოვით. უბრალოდ გჭირდებათ კომუნიკაცია საზოგადოებასთან. მეორე ვარიანტი, ვინც ჩაიფიქრა, თქვენ შემთხვევაში. ხო, კი ბატონო, იქნება აქ, მაგრამ ეს რა არის? არა, აქ მე გეტყვით რომ იქნება ეს რა ქვია, რაღაც შეტყობინება, თქვენი ინტერესები, ესე ვთქვათ, დაკმაყოფილებული, ანუ სურვილი სრულდება, უბრალოდ ცოტა შეიძლება დროში გაიწელოს, ცოტა, ბევრი არაფერი, მაგრამ მაშვებით აკეთებთ მაინც. მესამე ვარიანტი, ვინც აირჩია, თქვენ შემთხვევაში ეს სურვილი ესეც დროში კი, ნუ, აქ რაღაც როგორ არის, იცით? აქ 50-50 ზია, იმიტომ რომ თუ ნახე, თუ მოიქცევით ასე სრულდება, თუ მოიქცევით არ სრულდება. აქ რატომღაც მადლიერება ან შესაწირი, ან რა ვიცი მე, გასაცემი რაღაც ვარიანტი გიფიქსირდებათ. ეს რა ვიცი მე, რა დავიჩემ ეს სიტყვაში ხალხო. რა მჭირს? აი ესეთი ვარიანტი გიფიქსირდებათ. ამ შემთხვევაში შეიძლება უკვე რომ ასრულდეს, ხო? თუ რაღაცას გაითვალისწინებთ, თქვენს მოქმედებაზე არის.